მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ერთ თვეში ახალციხეში ნაკვეთების მოწყვის სეზონი დაიწყება. დღეს ვეცდებით გავარკვიოთ, თუ რამდენად მომზადებული ხდება ახალციხის მუნიციპალიტეტი ამ სეზონს და რას აკეთებს ამ დროისთვის წყალმომარაგების კომპანია. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია AIP ახალციხის წყალმომარაგებისა და წყალანირების ხელმძღვანელი ჯემარ გიორგაძე. მოგესალმებით, ბატონო ჯემალ. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. როგორც კი ტემპერატურა მატულობს, ეს საკითხი აქტიურდება ფერმერებისთვის, გლეხებისთვის სოფლებში. როგორც ვიცით, ახალციხეში არის მერიის ბალანსზე 11 სატუმბი სადგური და კიდევ ორი ობიექტია, რომელიც თვითდინებით მოდის, ხო? სად რა მდგომარეობაა, აი რომ აგვიხსნათ, ვინც ახლა გვიყურებს და გვისმენს, ანუ მის სოფელში რა ხდება, მოკლედ რომ გავაგებინოთ ჩვენ დღევანდელი გადაცემით. კი ბატონო, მადლობთ მოწვევისათვის, მოგახსენებთ შემდეგს. როგორც თქვენ ძანეთ, ახალციხის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არსებული 11 სატუმბოს სადგურს ვემსახურებით ჩვენ, არის ახალციხის მუნიციპალიტეტის დაქვემდებარებაში. მოგახსენებთ სოფლებს. სოფელი ჭაჭარაქის, სოფელი ვალე და ქალაქი იგილუსმა ვალის სატუმბოს სადგური 2, ამაში გაერთიანებულია როგორც სოფლის, ისე ქალაქის მოსახლეობის მიერ აღებული ნაკვეთების მოვლა, პატრონობა და მორწყვა ჩვენ მხრიდან ხდება აღნიშნული. ასევე არის აბათხევის სატუმბო სადგური, სვილისის სატუმბო სადგური, სვილისის ორი სატუმბო სადგური არის, ერთი არის ზემო სვილისი, ხოლო მეორე სომხური ზონის სვილის ემსახურება ფარეხის სატუმბო სადგური. აწყურის სატუმბო სადგური, ნაოხრების სატუმბო სადგური და წორძა საყუნეთის სატუმბო სადგური და წყათვილი სატუმბო სადგური. აი სად რა მდგომარეობა? მაქსიმუმ რამდენს რწყავს თვითონ სატუმბო სადგური? ყველაზე უფრო მძლავრი რომელი გვაქვს ბატონო ჯემალ მუნიციპალიტეტში? ყველაზე მძლავრი გამომდინარე ტერიტორიებიდან, მაგალითად ვალის სატუმბო სადგურები არის ყველაზე მძლავრი. იქიდან გამომდინარე, რომ ვალის სატუმბო სადგური წყავს 800 ჰექტარს. დიახ. ერთ-ერთი ეგრეთ წოდებული ბორახჩის სატუმბო სადგური. დიახ. ასევეა წისქვილების სატუმბო სადგური, რომელიც ემსახურება 360 ჰექტარს წყავს. ჭაჭარაქის სატუმბო სადგური 300 ჰექტარს წყავს, 300 ჰექტარზეა წყავს. ფარეხის სატუმბო სადგური 300 ჰექტარი. წორდის სატუმბო სადგური 50 ჰექტარი, საყუნეთის 60 ჰექტარი. აწყურის ვენახების სატუმბო სადგური 40 ჰექტარს ემსახურება. აი სად რა მდგომარეობა ამ დროისთვის და სად რა სამუშაოები მიმდინარეობს? ანუ ყოველს ჭირდება გარკვეული სამუშაოების, ესე ვთქვათ, ჩატარება რწყვის სეზონის დაწყებამდე, ხო მასია? დღეს მდგომარეობით ჩვენ სეზონი რო დავამთავროთ, სეზონი დამთავრდა ოქტომბრის თვეში და ჩვენ არ შეგვიწყვეტია სატუმბო სადგურების მიმართ ყურადღება და სეზონი დამთავრდა, ასევე სეზონი დაიწყო, მაგის რა მინდა, რომ აღნიშნული სამუშაოები ყველგან მიმდინარეობდა. ეხლა მოგეხსენებათ, რომ სატუმბო სადგურები არის გარკვეული პერიოდის უკვე დიდი ხნის, მაგრამ გვაქვს ესევე ორი ახალი სატუმბო სადგური სოფელ აწყურში და გვაქვს სოფელ წყალთბილაში. როდესაც ამბობთ ახალი, ახლა გაკეთდა თუ ახლა რეაბილიტირებულია? ახლა გაკეთდა. დიახ, რომელი რამდენს რწყავს? ყველანაირად გაკეთდა. ხო, მოგახსენებთ უკვე მაგალითად აწყური უნდა გითხრათ. აწყურის აგრეთ წოდებული აწყურის სატუმბო სადგური ემსახურება 40 ჰექტარს. ეს გაღმა აგრეთ წოდებული აწყურის მარჯვენა მხარეს არსებული. ეს წელს გაეშვება ექსპლუატაციაში. აა, შარშან და ახალი სისტემით არის გაკეთებული. ასევე წორდის სატუმბო სადგური არის ახალი სისტემით გაკეთებული, არის თანამედროვე ძრავებით და თანამედროვე ტუმბოებით არის გაკეთებული. ნუ ყველა სატუმბო სადგური ფაქტიურად მუშა მდგომარეობაშია, მაგრამ ვინაიდან ზამთრის პერიოდი იყო, ყველა სატუმბო სადგურის ტუმბოებს ესაჭიროება თავისი გარკვეული სამუშაოების ჩატარება. რა არის ეს სამუშაოები? გადაწყვეტილი შეზეთვა, საკისარების გამოცვლა, სატუმბო სადგურების ტუმბოების მუშაობისათვის აუცილებელი არის ეგრეთ წოდებული ნაბიუკები, ნაბიუკების იგულისხმება ესერი სპეციალური თოკი არის, სპეციალური ზეთში გაჯერებული თოკი არის, რომელიც უნდა შემოეხვიეს და რისგან, რატო რომ წყალბან
არ წყლის ნაკლებობ არ დაიკარგოს წყალი ერთ სიტყვით რა და მთლიანად მეწოდოს ამოღებული წყალი. ანუ პირველ ივნისს იწყება უკვე ოფიციალურად ასე ვთქვათ მაინც რწყვის სეზონი ამ დროისთვის უკვე ყველაფერი მზად იქნება. ბიახთვის ბოლოს ყველა სადგური მზად იქნება. კოსმეტიკური რემონტებს ვაკეთებ ხოლმე ჩვენ კოსმეტიკა. ეხლა როგორც ვთქვით პერიოდულად ანუ სეზონურად ფორმდება ხელშეკრულება მელიორაციის თანამშრომლებთან ხომ? დაახლოებით 25 თანამშრომელი აკავთ ხოლმე სეზონურად უკვე დაიდო მათთან ხელშეკრულებები და მუშაობენ ისინი. მაისის თვეში აი ეს კოსმეტიკური სამუშაოების ჩატარების მიზნით ჩვენ ავყავს ისევ ის თანამშრომლები, რომლებსაც უნდა შემდგომში გააგზავნონ მუშაობა სატუბო სადგურებზე და დღეურად ყოველ ნამუშევარი დღიდან გამომდინარე უხდით ხელფას, მაგალითად დღეში 25 ლარი დღეურად. ესენი უკვე დასაქმებულები არიან, უკვე აკეთებენ კოსმეტიკურ სამუშაოების შესრულებას ახლოს. რამდენი ადამიანი სჭირდება სეზონზე თვითონ სატუმ სადგურს? გააჩნია სატუმო სადგურის სიმძრავე და გამომდინარეა ესა, რაც მეტი ძრავი და მეტი ტუმბო მუშაობს სატუმო სადგურზე, იმდენად მეტი მომსახური პერსონალი ესაჭიროება. ყველაზე მეტი სატუმო სადგური, ყველაზე მეტი ემსახურება ვალი სატუმო სადგურებს და მაგრამ მათი სიმძლავრე ყველაზე დიდია, როგორც აღნიშნეთ. დიახ, სიმძლავრე და გამომდინარეა, შემდეგ ფარეხა და ასე შემდეგ. ну хуткадзе მეტი თვითონ სატუმ სადგურზე არ არის წარმოქმნილი. აი პატარა სატუმ სადგურები როგორიც არის მაგალითად წყორდა საყუნეთი, ორი კაცი ემსახურება თვითონ. ეხლა ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული საკითხი არის ხოლმე, როდესაც მაგალითად ჩვენ მუშაობთ საგაზაფხულო სამუშაოებზე ან გნებავთ მოგვიანებით, როდესაც გავდივართ სოფლებში, ყველა გლეხები ჩივიან მაღალ გადასახადზე, როგორც ვიცით, დაახლოებით 40 ლარით განისაზღვრება ერთი საათი, მაგრამ შემდგომ იყოფენ ამ თანხას ოჯახები, რომ აგვიხსნათ რა იქნება ტარიფები. ბატონჯემო, ეს 40 ლარი იგულისხმება ვალის ერთ-ერთ სატუმო სადგურზე, სადაც ძრავი 160 კილოვატიანი ძრავი, ერთ სიტყვით, რომელ სატუმო სადგურზე რა ძრავიც აყენია, იმ ძრავის მიხედვით დახარჯული ენერგიის მიხედვით ეთდება ტარიფი. ამ ტარიფში შედის ელექტროენერგიის გადასახადი და ასევე შედის მომსახურება. ხო, სატუმო სადგურის თანამშრომლები ხო ემსახურებიან და მათაც ყოველდღე ხელფასი და ყოველას გარკვეული ანაზღაურებაა. ასე რომ დამოკიდებული არის რომელ სატუმო სადგურზე რა ძრავი აყენია. დიახ, აი ყოველდღე რომ გითხრათ მინიმალური თანხა რამდენია გადასახდელი და მაქსიმალური რამდენია და მაინც დაახლოებით. მინიმალური თანხა არის 28 ლარი გადასახადი. მაქსიმალური არის 100 ლარი. ალბათ მაქსიმალური ვალეში, რა. არა, მაქსიმალური არის სხვილიში, სხვილისის ეგრეთ წოდებული ფარეხის სატუმო სადგურზე, იმიტომ რომ აღნიშნულ მას ტერიტორიას ემსახურება 500 კილოვატიანი ძრავი, 500 კილოვატი ძრავი და მანძილი არის ბოლო წერტილამდე, სადაც უნდა მიაღწიოს წყალი, დაახლოებით 3 კილომეტრია, 2 კილომეტრი ნახევარია. ანუ დიდი გზის გავლა უხდება წყალსაკვეთამდე. ასევე მოგეხსენეთ, რომ თვითონ მილსადენი არის მოცულობი დიდი, მაგალითად 400 მილიმეტრიანია. ანუ ეხლა ეს ასე არის, რომ იგულისხმება, კი არ ეს იგულისხმება ამაში, რომ ეს მილი, ეს წყალი უნდა გაიყოს 5-მა 6-მა კაცმა უნდა გაიყოს 6-ი მოსახლე, თორე ერთი ადამიანი ამ ხელა წყალს ვერ მოიხმარს. დიახ. ნუ და აქედან გამომდინარე არის. და შემდგომ იყოფენ ოჯახები ამ თანხას. კი, ხო, კი, შეიკრიფებიან ჯგუფები, რამდენიმე კაციანი ჯგუფი. ოდა მიულენ გააკეთებენ განაცხად სადგურის უფროსა, რომ გესაჭიროება წყალი. დიახ, მუდმივად არის ხოლმე, განსაკუთრებით ჭაჭარაკი მახსენდება ამ ხრივ, ბატონო ჯემალ, ჩხუბი იმაზე, რომ მე ვიყავი პირველი რიგში, რომ არ არის წყალი საკმარისი, ეს პრობლემა დგას მუდამ, რომ აგვიხსნათ სქემა, ფორმა, აი როგორ რა ფორმით მუშაობთ, ანუ რიგი უნდა დაიკავოს ვინმე, ამ სიას აწარმოებს ვინმე, თუ როგორ ხდება ეს? აუცილებლად, აუცილებლად. ეხლა ან რა პერიოდიდან? ну წყლის სეზონი რო იწყება უკვე ივლისიდან, უკვე ვალდებულები არიან მიაკითხო სატუმო სადგურის უფროს და სთხოვონ წყალი. ეხლა მან რა ხდება, იცით, აი უბრალოდ წყლის სეზონი რო მოდის, თუ ამინდი ბუნები პირობები და გამომდინარე, თუ არის ტემპერატურის მატება, ყველას უნდა რომ მოწყოს, მაშინ მოწყოს და ამდენად უკვე ეხლა რიგი აუცილებელი, აუცილებლად რიგი უნდა დაიცვან და რიგის მიხედვით ხდება წყლის მიწოდება. და სხვა დანარჩენი, არაფერი სხვა ელემენტი არ მუშაობს,
არის რიგი, არის ადგილის უფროსი, მივლენ ჩაეწერებიან და მისებს არავითარ მოურწყავი ადგილი ტერიტორია არავის არჩება, ყველა რწყავს. რამდენად თვითონ გლეხს რამდენ ჯერ შეიძლება სეზონზე მორწყვის საშუალება რომ მიეცეს? რამდენჯერაც უნდა იმდენჯერ მოწვას, მაგრამ მაქსიმუმ 2-3 ჯერ წავენ, მეტი არ უნებრივია და ალბათ დამოკიდებულია კლიმატურ პირობებზე. არ შეიძლება, ხო, კი. დიახა, დაახლოებით 117,000 ლარი მიიღო გასულ წელს მელიორაციამ. საკუთარი შემოსავალი ეს არ არის არს ცირეთ, ახლა თუმცა 115,000 ლარი გაიწერა ელექტროენერგიის გადასახადი, ხომ? ამ შემთხვევაში დგასაკითხი თვით დინებადი არხებიდან დაკავშირებით, ხომ არ იგეგმება ამ მიმართულებით რაიმე სიახლე ან ცვლილება ან გეგმა ან რაიმე ესეთი რომ შედარებით შემსუბუქდეს ხარჯის მიმართულებით? ჭაჭარაქის ტერიტორიაზე არსებობს თვითდინებით მორწყვის საშუალება და ხალხი მოიხმარს. ხმარს. ასევე არის ვალეში არის თვითდინებით სარწყავი სისტემა, რომელსაც ჩვენ მემსახურებით და უფასოდ მემსახურებით და ხალხი იღებს წყალს უფასოდ ყოველგვარი გადასახადის გარეშე. ასევე არის სოფელ კლდეში. თვითონ სოფელ კლდეს ორი თვითდინებით წყალი აქვს, ერთი ბუნებრივი რესურსები და გამომდინარე, რომელიც და არის ასევე მდინარიდან გამომდინარე, რომელსაც ჩვენ მემსახურებით მდინარიდან გამომდინარე და აქაც უფასოდ და ხალხს მემსახურებით და მოიხმარს წყალს ყოველგვარი გადასახადის გარეშე. გასაგებია, კლდესთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, თქვენ იცით რომ კლდეში 2016-17 წლებში გაკეთდა დიდი სარწყავი არხი, თუმცა ამას აკეთებდა საქართველოს მელიორაცია, ეს არ არის ახალციხის ადგილობრივი თვითმმართველობის პროექტი, ეს ვიცით ჩვენ, თუმცა მილები შეცდომით მოეწყო აქ და წყალმა სხვაგვარად დაიწყო დინება. ასე ვთქვა, დიახ, უბრალოდ მე თქვენ მინდა გკითხოთ, ჩვენ ბოლო 3 დღეა საქართველოს მელიორაციასთან ვცდილობთ დაკავშირებას, რომ გავიგოთ რამდენად ესწრება ამ სეზონისთვის ამ ესე ვთქვა არხის ფუნქციონირება. ხომ არ გაქვთ ინფორმაცია ბატონო ჯემალ ამასთან დაკავშირებით? მოგიწევს ისე იმათთან შეკითხვა, მე არ ვიცი. თქვენ ანუ თუმცა ხა შემდგომ ექსპლუატაციაში თქვენ აიღებთ ბატონო ჯემალ, თუ ესეც არ არის კარგი ინფორმაცია, თუ ეს პუბლიკის მელიორაცია მომსახურება მას და ჩვენ მაშინ არ არის ჩვენზე დამოკიდებული. დიახ, ანუ თქვენ არ გაქვთ ინფორმაცია ამ დროისთვის კონკრეტულად. არ არის ჩვენზე დამოკიდებული და ჩვენზე დამოკიდებული როგორი იქნება შემდგომი მათი მომსახურების საკითხი. დიახ, ჯამში არის რამდენადაც ვთქვი 212,000 ლარი მიმდინარე წელს გამოყოფილი ბიუჯეტი, ძირითადად რაში იხარჯება IP-სთვის ეს გათვალისწინებული თანხა? როგორ მოგახსენეთ, გარკვეული მუშაობები და გარკვეული ნაწილების შეძენას ჩვენ ასევე მსახურებით სოფლის სასმეცხავს მსახურებით. დიახ. ასევე მსახურებით ახალციხის ხელოვნურ ტბას. ეს 240 ლარი გაწირილია, რომ აი ყველა მსახურებს მიმდინარე და გამომდინარე. აი ყველა სოფელში მაგალითად დაახლოებით ახალციხში 42 სოფელია, მე ისე ვიცი. ყველა სოფელს აქვს ბუნებრივი სასმელი წყალი, არა? რომლებიც შემოდის სოფელში. აი სათავესა ნაგებობების გასუფთავება, დაქლორვა, დაზიანებული მილსადენების აღდგენა, ეს ყველაფერი ჩვენ დაქვემდებარებაშია და აქ იხარჯება ეს ფულები ძირითადად, ამაში იხარჯება. აი თუნდაც მაგალითად ხელოვნურ ტბასთან დაკავშირებით, ეხლა ზაფხულის პერიოდი რომ მოვა, ქვეწარმავლების მიმართ უნდა გახორციელდეს მათი შეწამა ტერიტორიების შეწამა. თუმცა დღეს ჩვენი გადაცემა ამ ახალციხის ტბას არ ეხება. მე ბიუჯეტი და გამომდინარე მოგახსენებთ ეს ბიუჯეტი. ჩვენ შეკითხვას ამაში მდგომარეობა. დიახ. დიახ, გასაგებია. დიახ, დაახლოებით როგორც მახსოვს, 9 სოფელია ისეთი მუნიციპალიტეტის მასშტაბით, სადაც უბრალოდ ფიზიკურად წყლის რესურსი არ არსებობს. თუმცა არის სოფელი მაგალითად ურაველი, სადაც გასარწყავიანების უბრალოდ სარწყავი არხის გაკეთების საკითხთან დაკავშირებით გარკვეული სირთულეები შეიქმნა. თუ სოფელ ურაველში სარწყავი არხი გაკეთდება, მაშინ დაახლოებით არა, ზუსტად 6 სოფელი მოირწყვება. ხომ არ გაქვთ თქვენ ინფორმაცია ბატონო ჯემალ, ის ანუ თუ იგეგმება თუ არა საბოლოოდ ამ პროექტის განხორციელება, იაპონიის საელჩო აფინანსებდა და ეს ის ხმაურიანი პროექტია, რომელთან დაკავშირებია თქვენ საქმეში იქნებით. მე ვერაფერს ვერ მოგახსენებთ, არ ვიცი. მე არ ვიცი მაგის შესახებ არაფერი. მე არ ვიცი უბრალოდ მაგის. დიახ. არ ვიცი. თუმცა ალბათ ბუნებრივია იმ სარწყავს თუ გაკეთდა იმ შემთხვევაში გაყოსი და თქვენ აიღებთ ექსპლუატაციაში, რადგან თვითმმართველობა არის ჩართული, ეს არ არის როგორც ის კლდის, დიახ, თქვენ გადმოგეცემათ. მოსახურება ჩვენი იქნება ალბათ. დიახ, და რომ შევაჯამოთ, თუ შეიძლება, თუ ერთიანად მოკლედ რამდენად მომზადებული ხდება და ადგილობრივი თვითმმართველობა 1 ივნისისთვის, თუ მოესწრება ყველა პროცედურა და უნდა დავასრულოთ. აუცილებლად
აუცილებლად მოესწრება 1 ივლისისთვის, 1 ივნისისთვის მოესწრება, აუცილებლად ყველა სატოპო სადგური იქნება გამართულ მდგომარეობაში და იმ შემთხვევაში, რა დროსაც მოითხოვს რომელიმე სოფელში წყალს, მიეწოდება სარწყავი წყალი. დიახ, პრობლემების გარეშე. აი დიახ, მე მინდა გკითხოთ კიდევ ბოლო შეკითხვა დაგისვათ ახალციხის ტბასთან დაკავშირებით. ახალციხის ტბა არ არის ჩვენი გადაცემის თემა. დღეს უბრალოდ რომ გითხრათ კონკრეტულად რამდენი თანამშრომელი ემსახურება ახალციხის ტბას და რა არის მათი ფუნქცია მოვალეობები. ან რა საკეთებს საერთოდ ეს ადამიანები? ბატონო ჯემალ, რადგან ეს თქვენს IP-ში შედის, რომ გითხრათ. ტბას ემსახურება 6 თანამშრომელი. მათ მოვალეობაში შედის მოვლა პატრონობა, აი ახლა ზაფხულის პერიოდი უკვე უბრალოდ სისუფთავე, აუცილებლად სისუფთავე, იქ დავარი ხე დაირგო ამათი მოვლა პატრონობა, რამდენიმე წელიწადში ალბათ ძალიან ლამაზი ადგილი იქნება, ისეც ლამაზი ადგილია ახლა ხელოვნური ტბის ტერიტორია და უფრო გალამაზდება. რა სტატუსი აქვს ამ ადამიანებს, ბატონო ჯემალ? მომსახურეები არიან, ემსახურებიან მოთიბვა, გასუფთავება ტერიტორიისა, მოვლა პატრონობა, დარაჯი ყავს. ჭირდება რეალურად ეს 6 თანამშრომელი? ჭირდება, ჭირდება. შუათად შემინიშნავს ტბაზე ვინმე თანამშრომელი? აი, ის შემინიშნავს, ლამაზად რომ გამოიყურებათ და სუფთად რომ გამოიყურებათ, ხო? ანუ ყველა დასუფთავების მიმართულებით ხომ არ მუშაობს? ყველა დასუფთავების არ უნდა გათიბვა უნდა, მორწყვა უნდა იმ სცენარებს ხო უნდა, მოვლა უნდა. თვითონ ეხლა სეზონი რო დაიწყება უკვე, ნავების გაქირავება იქნება, ველოსიპედების გაქირავება იქნება, თევზაობის. დიახ, თუმცა ტბაზე იყო გარე განათებები ჩაბნელებული, ტბაზე ამდრომდე ვერ მოერწყო მცირე სცენა, ბატონო ჯემალ, რაც ტენდერი გამოცხადებული იყო. გასულ წელს ანონსდებოდა აქ ბევრი პრობლემა. კი, ტენდერი გამოცხადებული იყო, ტენდერში გამარჯვებული არსებობს, რომელიც გააკეთებს ალბათ პერიოდში გათვალისწინებული ტენდერიდან გამომდინარე. დიახ, და სულ ბოლო შეკითხვა უნდა დაგისვათ ისევ მორწყვის საკითხთან დაკავშირებით. ჩვენ გვწერენ სოციალურ ქსელში ახლა და თქვენთან აქვს შეკითხვა, რომ ვალეში ძალიან ხშირად გამოდის სატუმის სადგური მწყობრიდან და რა შეიძლება ახალი სეზონიდან ამასთან დაკავშირებით. მე არ ვიცი ახლა, აი მე საიდან ვალეში არადროს არ დაზიანებულა სატუმოს და მწყობრიდან არ გამოსულა. არ ყოფილა შემთხვევა, რომ წყალი არ იქნება პრობლემები და მოკლედ ის პრობლემა არ ყოფილა პრობლემა, რომ წყალი არ მიეწოდებოდეს მოსახლეობას მოთხოვნიდან გამომდინარე და როცა უნდა იყოს დავუშვათ უფრო მეტ ადამიანს ყოფილით შედარებით ნაკლებს, ამასაც გვწერენ სოციალურ ქსელში, მე უბრალოდ მომაწოდეს ახლა ინფორმაცია. მაგალითისთვის, თუ უნდა მორწყოს პირობითად 12 კაცმა, რწყავს 8, მაგალითისთვის, რომ ავიღოთ როგორც გვეუბნებიან და როგორც გვწერენ. ახლა მე მოგახსენდეთ მაგას, ну წყლის განაწილება, როგორც რამდენ კაცზე ხდება წყლის განაწილება, იქ არის წყლის გამნაწილებელი სპეციალური შტატი გვაქვს დაშვებული, რომელთანაც მიდის მოსახლეობა, აქვს სია, იღებს აკეთებს სიას და უნაწილებს მაგალითად 6 კაცს, 5 კაცს, ის ხალხი იღებს იმ წყალს და ეხლა მე ვერ ხვდები ეგ საიდან. ანუ ხარვეზებით არ მუშაობს ვალეში სატუმოსადგური, ბატონო ჯემალ? არ ყოფილა შემთხვევა, რომ გაჩერებული იყო სატუმოსადგური რაღაც ხარვეზის გამო და ეხლა ტექნიკა და შესაძლებელია რაღაცა მოხდეს, მაგრამ აი თუ არ ყოფილა შემთხვევა, მე მიყვრის ახლა საიდან ეგ. დიახ, სოციალურ ქსელში მოგწერეს ამის შესახებ. დიდი მადლობა. გამოვასწორებს, აღარ იქნება შემთხვევა, რომ რამე დაზიანების გამო შეეფერხება იყოს. მეცდებით, რომ ყველანაირად შეუფერხებლოთ მიუწოდოს მოსახლეობას, რომ მოსახლეობა იყოს კმაყოფილი. დიდი მადლობა, ბატონო ჯემალ, წარმატებებს გისურვებთ. იმედია, რომ უფრო მეტი სარწყავი არხი იქნება და რაც მუშაობს ისიც გამართულად იმუშავებს მთელი სეზონზე. მე ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ გადაცემის სტუმარი იყო ახალციხის წყალმომარაგებისა და წყალანირების ხელმძღვანელი ჯემალ გიორგაძე. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე გემშვიდობებით. მომავალი პარასკევიდან კვირის აქცენტს წაიყვანს ჩემი კოლეგა თაკო ფეიქრიშვილი. მე მინდა მას წარმატებები ვუსურვო. ახალდის.